Ale jechać mogę z całą wiechą, ale chyba wygrałem i sobie sada. Można i ma sada księćka ludy. Ja dam wiechą. To tam to ma. A autro ma iść tylko. U tebie jest kawalerio. Ahora te salgo.
ეს კონცერტი მიგაცები აი შავკი რიტუალს ცინება ხო შარდეზე ბიჭო შარდეზე ხალხით თო ფულია რა ხალხის ხუთი ხალხით თო შარდეზე ფულია რა პოსტო მაღაზი მეცი მე ბიჭო რა შარდეზე უნდა იყოს თო ხოზე ფული სერიოზა მოთავალია ჩიტა ხოზე ჩამოვახის მოდით ტიპების პოზიციაზე ახალგაზრდა ხარ რაღაცა შეიძლება და მიდი ხარ გამეცინება ხო ეს კი ჩვენ ვაჭრობთ სუპერი ყოველ ფუტბეთი არის აბა ფაშ ხარო დაიბარე რა აზერტა გამო